J'ai eu cette impression de rentrer chez moi. Là-dessus, oui. 11 წელია საფრანგეთში ვცხოვრობ და უკეთესად ვიცი ამ სისტემა. ძალიან მადლიერი ვარ საფრანგეთის სახელმწიფოს, რადგან ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მომავალი თაობა იყოს განათლებული, იყოს უზრუნველყოფილი. Après, aller à l'école là-bas, repartir là-bas, ça me manquait la France. Nini Kajaya, 22 წლის. ვცხოვრობ ქალაქ რეიმში, საფრანგეთში. ამ ეტაპზე ვსწავლობ ენის კურსები დავამთავრებ, ფრანგული ენის კურსები. მოვემზადებ ფრანგული უნივერსიტეტისთვის და ეხლა განცხადება მაქვს შეტანილი და ველოდები პასუხს მიმიღებენ თუ არა. საბედნიეროდ მყავს მშობლებიც და მყავს და დედა მყავს აფხაზი, მამა მყავს ქართველი. და საქართველოში ჩვეულებრივ მუშაობდნენ, როგორც ყველა ჩვეულებრივი ოჯახი, ჩემი დაც ასევე მუშაობდა. არაფერი განსაკუთრებული სხვებისგან. გიორგი ხუციშვილი 27 წლის და ჩემი საქმიანობა არის მე ვარ ძიუდოს მასწავლებელი. სპორტსმენი ვარ, სპორტს მივსდევ. მთელი ცხოვრება სულ წიდავ და სულ სპორტში ვარ ჩართული. მე წარმოშობით ვარ ქართველი, დავიბადე თბილისში. იქ გავატარე ჩემი ბავშვობა. Les Abkhazes réclament l'indépendance de leur territoire. Les Abkhazes sont arrivés en voiture dans nos villages. Ils ont tiré au fusil sur toutes nos maisons, dit ce Géorgien, membre d'un groupe d'autodéfense. Ces Abkhazes, en grève de la faim, affirment, eux, les Géorgiens sont armés avec des mitraillettes. Elles leur sont envoyées de l'étranger. Ce soir, la situation reste très tendue et l'agitation commence à gagner toute la Géorgie. დედაჩემმა ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღო, რომ ომის პერიოდში მამასთან ერთად წამოსულიყო. ვფიქრობ, რომ მაგ დროს ვერც აფხაზები და ვერც ქართველები ვერ წარმოიდგენდნენ, რომ ესეთი რამე მოხდებოდა, ესეთი ომი იქნებოდა, რომ იყვებიან ხოლმე ძალიან ისეთი ემოციურია, მით უმეტეს დედასთვის ყველაფრის მოყოლა. თვითონ ბიძაჩემმა მიაცილა პორტამდე, საიდანაც უნდა გამოსულიყვნენ, ძალიან უამრავი ხალხი იყო, როგორც გადმოცემით ვიცი, 180 კაციან გემზე იყო 300 ადამიანი და თვითონ ბიძაჩემმა მიიყვანა და უთხრა თვითონ გამცილებას, რომ ჩააბარა დედაჩემი და მამაჩემი.
და ესეთი პატარა ისტორია მოხდა, რომ როდესაც მამა და პირველ ჯერზე მამა და ჩემი და გადავიდნენ გემზე და გემს უნდა მოეტრიალებინა მეორე მხარეს უნდა დამდგარიყო, რადგან ძალიან ბევრი ხალხი იყო, ყველას იქ ასვლა უნდოდა და უკვე გემი ვეღარ იტევდა. და დედას ეგონა რომ უკვე წავიდნენ, გემი მიდიოდა და ისეთ მდგომარეობაში ჩავარდა, რომ გადახტა წყალში და ძლივს ამოიყვანეს და მოკლედ ასე შეიძლება ითქვას, რომ სიცოცხლეს გადაურჩა და მგონია აქ უკვე ზედმეტია იმისი თქმა, რომ რატო აირჩია საქართველო და რატო აფხაზეთი დედაა და დედა შვილის გვერდითაა ყოველთვის. ჩემი მშობლები ძალიან კარგი მშობლები მყავს არასდროს არაფერი არ გურთნობინებიათ რომ აი დედა აფხაზია, მამა ქართველია. მეუბნებოდნენ მე ქართველი ვარ, მე აფხაზი ვარ, მაგრამ იამაყე ამით და არა სხვა არაფერი, მაგრამ როცა შენ სამშობლოში ხარ გქვია ტორვილი, მაინც იგრძნობა რაც არ უნდა იყოს, რადგან მე ვარ ტორვილი და ის არის უბრალოდ საქართველოში მცხოვრები ერთ-ერთი მოქალაქე. მახსოვს ერთ ჩვეულებრივ დღეს ავტობუსით მგზავრობდი და ორი მოხუცებული ქალი საუბრობდა, ან ისეთი გაბრაზებულები იყვნენ და ერთმა ქალმა თქვა, რომ ეს აფხაზი მეგრელი ბავშვები როგორც კი დაიბადებიან აკვანშივე ბუდიში და უნდა ჩააკლათო და ისე განვიცადე, რომ სად ჩავედი აღარ მახსოვს, მე ეგრევე იმ გაჩერებაზე ჩავედი. Les troubles en Abkhazie, république autonome rattachée à la Géorgie. Ces troubles ont gagné aujourd'hui la capitale géorgienne, Tbilissi. Samedi et dimanche dernier, de très graves incidents éclataient à Tbilissi. Alors que depuis 10 jours, des affrontements entre Géorgiens et Abkhazes ont fait plusieurs centaines de blessés et près de 20 morts. Bilan, une vingtaine de morts. Les affrontements vont faire 19 morts et 200 blessés. იყო გაჭირვება ადვილი არ იყო იქ ცხოვრება არაფერი არ ხდებოდა იყო განკითხაობა მამაც ჩემი ხანდახან მუშაობდა თუ რამე გამოჩნდებოდა ხოლმე ტაქსაობდა ხოლმე მაგრამ როგორც რო სამუშაო რო ვინმე შემუშავა ეგეთი რამე თელ კორპუსში ეგეთი ძალიან იშვიათი იყო. Ce drame géorgien qui a fait 20 morts apparaît à certains comme une provocation. Le ministre géorgien de la Santé parle de l'utilisation, au cours de la manifestation, de gaz inconnus de ses services. Le général commandant la région militaire de Transcaucasie tente de s'expliquer ce matin dans le journal L'Étoile Rouge. Il rejette les accusations sur l'utilisation de substances chimiques. ჩვენ თბილისში ცხოვრობით პირველ სართულზე. ჩვენ მოვიდა ღამ ერთი 6-ისკენ, 7-ისკენ მოვიდნენ სტუმრები ჩვენთან. ნაცისავები და ჩვენ გააჩერეს მანქანა. მარშრუტით მოვიდნენ. მამაც შემა მითხრა, რომ ჩვენ სამი ძმას უყურეთ მაინც გარეთ, არაფერი მოიპარონო. და ამ დროს უშუქობის პერიოდი იყო, რა თქმა უნდა, შუქი ძალიან იშვიათი იყო ხოლმე. თუ მოდიოდა კვირაში ერთხელ ისეთ რამოდენიმე საათი. და ვისხედით ამ გარეთ ვისხედით და უყურებდით, რომ ვითომ უთვალთვალებდით რამე რო არ მოხდარიყო. გადის 1 საათი, 2 საათი და უცებ მოვიდა შუქები. და გავიხედეთ ჩვენიდან იდგა 5 მეტრაში მანქანა. და სარკეების უდახსნილი იყო, პაკრიშკების უდახსნილი იყო მანქანას და ისე გავქურდეს ისე. ჩვენ ხო 4 ბავშვი ვყურებდით. რა ვერც გავიგეთ რა მოხდა. ისე ტექნიკურად და რა ვიცი როგორი ძალიან განვითარებული იყო მაგ დროს. მაგასაკში არ ვფიქრობდი ახლა რომ სპორტსმენმა გავხდარიყავი და მაგით უნდა მერჩინა ჩემი თავი.
ეს რა თქმა უნდა მშობლებიდანაც მოდიოდა. მამაჩემ წამიყვანა ჭიდაობაზე, სპორტ სკოლაში დავდიოდი გლანში. იქ მე მიყვანა. როგორ დღემდე მახსოვს გადასახადი იყო 6 ლარი ჭიდაობის. მაგრამ ძნელი იყო უჭირდათ იმ ჩემ მშობლებს რომ გადაიხადათ. მე მარტო გზის ფული მარშრუტკა იყო მაშინ 20 კაპიკი იყო, მაგრამ მაინც ისეთი გაჭირვება იყო რომ 20 კაპიკიც ძნელი საშუალო იყო, ისეთი პერიოდი იყო მაგ დროს. ხანდახან ვერ ვიხდიდი დავალიანებები იყო ხოლმე. Je m'appelle Anna Giounashvili, j'ai 22 ans. Je viens de la ville de Gori, en Géorgie. Je suis étudiante en médecine et je rentre en 3e année. Le choix, du moins, qui a motivé le changement de pays comme ça c'est plus un truc qui appartient à mes parents, sans trop rentrer dans les détails. Après, c'était beaucoup aussi en rapport avec nos études, notre avenir. À l'époque, on disait « on verra pour quelques années ». Donc il y avait toujours, voilà, quand on est parti, dans ma tête, et je pense même que dans la tête de mes parents, c'était pas ad vitam aeternam, quoi. On s'était tous réunis dans notre appartement à l'époque, avec les cousins, la famille proche, les amis, les voisins. C'est émouvant, c'était un peu triste. Mais comme je disais, on partait avec cette idée de revenir quelques années plus tard, donc c'était pas des adieux, voilà. On se disait, on se revoit d'ici quelques années. Avec le recul que j'ai, c'était un peu naïf parce que c'est clair qu'on n'allait pas revenir quelques années après. Enfin, ça allait. C'était vraiment, il y avait un avant et un après. C'est clair que pour une vie, c'était vraiment décisif. Scène de guerre entre la Géorgie et la Russie. Au cœur du conflit, l'Ossétie du Sud, une province séparatiste de Géorgie soutenue par Moscou, mais qui n'est pas reconnue par la communauté internationale. Les troupes géorgiennes ont lancé une offensive sur la capitale de l'Ossétie, tandis que des chasseurs russes ont bombardé ce matin une position sur le territoire géorgien. En dépit du cessez-le-feu et de notre appel pour la paix, les séparatistes continuent de viser les villages géorgiens. Nous sommes donc obligés de restaurer l'ordre constitutionnel dans toute la région. Selon la télévision géorgienne, des avions russes auraient bombardé la ville de Gori. Je voudrais dire au monde entier qu'une agression caractérisée est menée contre la Géorgie depuis quelques heures. La Russie a bombardé le territoire géorgien et des zones habitées. Ce n'est rien d'autre qu'une agression extérieure. არ ხარ საქართველოში არასდროს დაცული იმისგან რომ ისევ არ იქნება ომი 2008 წელს ომი რუსეთის მიერ იყო დაბომბვები ძალიან რთულად გადავიტანეთ ყველას გაახსენდა აფხაზეთის ომი ეს იყო საშინელი ტრაგედია საიდან ცვიოდა ბომბები არავინ არ იცოდა გადარჩებოდა ისიც არ იცოდნენ არ ვართ გარანტირებულები რომ ამისგან დაცული ვართ და კიდევ ყოველ დღე რაღაც ტერიტორიები დღეს გვართმევენ რაღაც ტერიტორიებს და არავინ არ არის დაცული რომ ხვალ უბრალოდ მოუნდეთ შემოსვლა და მთლიანი საქართველოს ან დაკავება ან უბრალოდ ისევ ჩვენი შეშინება რადგან ეს კარგად გამოსწორდა. Le ministre des Affaires étrangères Bernard Kouchner est sur place pour tenter de trouver une solution diplomatique au nom de l'Union européenne. Il prépare aussi la visite que le président français Nicolas Sarkozy pourrait effectuer à Moscou dans les prochains jours pour tenter de régler cette question. En Géorgie, on attend toujours le retrait des troupes russes du territoire. Et pour ne rien arranger, des sources américaines annoncent que la Russie est en mesure de lancer des missiles sur la capitale géorgienne. მგონი ამას ბევრი ფიქრი არ უნდა რომ თუ საშუალება და ამის შანსი არის რომ წახვიდეს საზღვარგარეთ მგონი უნდა გამოიყენო მომავალში მაინც რომ არ თქვა რომ აი იქნებ უკეთესი ყოფილიყო რომ Le président de la Géorgie qui s'est rendu au chevet des blessés affirme que son pays ne fait que se défendre contre l'agression russe. Il se dit prêt à engager des pourparlers et appelle à l'aide. Il est temps de passer des paroles aux actes, car le conflit ne va pas disparaître. La négociation que nous avons occupée
ces dernières heures a été fructueuse. Dans une semaine, les checkpoints démantelés. Dans un mois, les forces militaires russes en dehors du territoire géorgien, à l'exception naturellement de l'Ossétie de l'Abkhazie. მოხდა მივიღეთ გადაწყვეტილება, ჩამოვედით საფრანგეთში, არაფერი არ ვიცით, არც ენა, არც არაფერი. რა თქმა უნდა ძალიან ძნელი იყო. ჩვენ ქვეყანაში ცხოვრება გვიჭირდა და მით უმეტეს საზღვარგარეთ ცხოვრობდა, ენა არ იცი, არც არავინ ისეთი გყავს, ვინც გეტყვის რომ აი ეს ისე გააკეთე, ისე გააკეთე. ძალიან ბევრი ვიწვალეთ, ესე ადვილი არ იყო. ჩამოვედით საფრანგეთში და ყველაფერი მზად დაგვხდა, არასდროს არა. ჩვენთვის ახლა ჩემთვის და ჩემი ძმებისთვის გვეწყინა, იმიტომ რომ არავის არ გვინდოდა წამოსვლა. თი მეგობრები იქ ყავს, თელი ბავშვობის წლები იქ გატარებული. წამოსვლა ნამდვილად არავის არ უნდოდა. უფრო ნერვიულობდით, რა გველოდა აქ, რა იყო, მოდიოთ, არაფერი არ ქონდა. და მოდიხარ უცხო ქვეყანაში, ენა არ იცი, არაფერი არ იცი, კულტურა არ იცი ამათი, ჩამოდიხარ და უცხო ხარ აქ. საქართველოში მაინც გაჭირვება თუ რა არის, შენებთან ხარ იცი, იმათ ენაზე საუბრობ. წამოსვლა გაგვიჭირდა, კი, ნამდვილად გაგვიჭირდა, არ იყო ადვილი. ისეთი გაჭირვება იყო, რომ ყველას ეგონა და გონია დღემდე, რომ ევროპა არის გამოსავალი. საფრანგეთში ჩამოვედით, არ იყო ადვილი. რო ჩამოვედით, ფრანგები ლაპარაკობდნენ, ესე მეგონა, რომ ერთ და იგივე სიტყვას იმეორებდნენ. სიტყვას ვერ ვიჭერდი და ვერ გვებულობდი საერთოდ რაზე ლაპარაკობდნენ და რა უნდათ. მე ესე ვიტყოდი, რომ სპორტი ძალიან დამეხმარა, პირადად მე და მე მგონი ჩემ ძმებსაც. Cette semaine, nous partons pour la Géorgie. Les tensions restent vives. 1 an après la guerre contre la Russie, nos reporters se sont rendus dans la région de Gori, la plus grande ville géorgienne avant l'Ossétie du Sud. La vie a repris son cours, mais les cicatrices de la guerre restent présentes. À l'époque où je suis retournée en Géorgie la dernière fois, c'était, je crois, peu de temps après la guerre avec la Russie. Donc la guerre en 2008, et moi je crois que c'était en 2009 ou 2010. Mais c'était quand même à peu près dans la période. C'est vrai qu'il y a eu toute cette première phase où on a eu les échos, comment ça s'est passé, les gens qui nous racontaient, ou même les membres de la famille. Sur un plan politique, à l'époque, c'était assez tendu avec la Russie. Gori, la ville géorgienne la plus touchée par les bombardements russes il y a 1 an. Sur la place principale, les plaies de la guerre ont été pansées. Seule, l'empreinte des chars russes rappelle encore le vacarme assourdissant des blindés lors de la prise de Gori. Staline, lui, contemple toujours sa ville natale. Le changement le plus frappant, je pense, ça a été la différence entre mes souvenirs et la réalité. Parce que déjà, mes souvenirs, forcément, c'était du point de vue d'une petite gamine qui faisait cette taille-là. Le regard était déjà plus critique et plus différent. Après, entre-temps, le pays avait beaucoup changé. Alors nous, on était partis à l'époque où le développement n'était pas tout à fait ça. C'était encore l'ex-PU-RSS et les bouleversements qui avaient suivi suite à la chute de l'URSS. Donc pas tout à fait la stabilité politique. Économiquement parlant, c'était pas non plus la grande joie. Là, en revenant, la ville avait changé. Ça bougeait beaucoup plus, il y avait plus d'activités et la ville avait grandi.
en elle-même. Économiquement parlant, c'était différent, plus de magasins, on voyait que les gens avaient plus de moyens, plus de voitures. Bon, c'est tout bête, mais rien que le fait d'avoir des voitures et de tout simplement les garer dans la rue sans avoir peur que la voiture soit volée, ça, c'était un grand changement. Électricité, enfin, le strict minimum y était. Donc, c'était plus dans la vie quotidienne, dans les choses très, très pratiques de la vie courante qu'on voyait le changement. Ici, là, on construit une école pour 1200 enfants. On construit aussi une maternelle, des magasins. Là, il y a un café internet, un supermarché. Mais vous savez, ici, il y a 9 mois, il n'y avait rien. C'était un champ vide. Et en 10 mois, il a fallu reconstruire toute notre communauté sur ce territoire. Au-delà de ça, c'est le changement dans la société, dans la façon de penser des gens, et surtout des jeunes. On voyait vraiment qu'il y avait une différence dans la génération. Là, c'était plus ma génération qui découvrait, enfin, qui s'était un peu plus occidentalisée, on va dire, plus ouvert vers l'Europe, peut-être aussi les États-Unis. Donc les jeunes qui voulaient aller plus découvrir le monde et plus tourner vers les études aussi. Je pense qu'il y avait vraiment ces différences où les jeunes voulaient prendre leur avenir en main. Mais il y a aussi, je pense, une partie de cette génération qui se plaint beaucoup, qui fait peu et qui continue de se plaindre d'avoir peu. Voilà, ça, c'est pas trop ma mentalité. Et ça, j'avoue que j'avais un point de vue critique là-dessus. Je comprenais pas trop. Mais je trouve qu'il y a une partie de la jeunesse en Géorgie qui gâche un peu sa vie et qui la gâche assez futilement. C'est-à-dire que je vois beaucoup... on en parle aussi pas mal, je sais pas, la drogue chez les jeunes et ce genre de bêtises, la vitesse sur la route et les gens qui font... Voilà. C'est tout bête, c'est des choses très concrètes, mais je trouve que voilà, ils se gâchent un peu la vie. Voilà. Ils pourraient faire beaucoup de choses, mais ouais, c'est un peu bête. Je trouve que ça, c'est un peu bête. Après, ça existe en France aussi, mais disons que pour le petit pays qu'est la Géorgie et la jeunesse qu'on a, je trouve que c'est dommage. მე ვფიქრობ რომ ჯერ ადამიანი უნდა იყო საბუთი არაფერს არ ცulis თუ ხარ ადამიანი გინ ჩინელი იყავი გინ ქართველი და გინ პოლონელი ეს ძალიან დიდი მნიშვნელობა არ აქვს საბუთში რა ეწერებ თავი ადამიანი იყო და როგორ ცხოვრობ რა მაგალითს აჩვენებ მე ბავშვებს ვავარჯიშებ თავდაპირველად დისციპლინა და მაგალითს ვაჩვენებ რომ მეც როგორ უნდა იცხოვრონ როგორ მარტო მოგება არ არის თავარი ადამიანი თემს თავარია რომ ჯერ კარგი ადამიანები გაიზარდა და მე კარგი სპორტსმენები მე თვითონაც ეგრე ვისწავლე ამ კლუბში რა თქმა უნდა ეგრე ჩამიდოთ მასწავლებელმა ჯერ ადამიანი იყავი და მე სპორტსმენი აი ეს სადაც მაღაზიაში უნდა წავიდეთ ის არის. ხო. ენახე ეს ფოტოები გაქვს როგორ ტელეფონში გადმოწერთ როგორ მივიტანოთ? არა თვითონ იქ არჩევ. დავდეკე მითხრეს რომ რამოდენიმე შემომთავაზებენ. ხო და იმის მიხედვით ავაჭედო. მე აზრზე არ ვარ ხარ რომ როგორ რა სტილის მომიხდება.
ხოდა მაგიტომ ცოტა ამის ადგილზე ვნახოთ რა იქავა. პირველი მაღაზია. თავიდან ამაზე იყო ლაპარაკი, მაგრამ მე როგორ ასე ვთქვათ, ყურსაც არ უგდებდი, რომ მეთქი არა რა გაცნობა რა ისე მე თვითონ მოვადრო, გავიცნობ თქო. არის ქართველი. დაიბადა გაგრაში. მანაც გამოიარა ის ტკივილი, რაც ჩემმა ოჯახმა. ცხოვრობს უკვე საფრანგეთში 13 წელია, 12-13 წელია. ის რასაც მე მინდა ახლა მივაღწიო, ჩემ საქმეს უკვე მიღწეული აქვს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ყველაფერს შენი თავისთვის აკეთებ, მაგრამ მინდა რომ ჩემით ასე ვთქვათ იამაყოს და როგორც უცხოელი რამეს არ ჩამოურჩე და დავრჩე ისე უცხოელად, უბრალოდ უცხოელად. Je me suis basée autour de vous, normal. À ce moment-là, vous les mettez avec la robe et mets toi-même, tu récupéreras tout. Ok. C'est vous la coupe pour la mariée? Non, la coupe au milieu. Ok. Bon, après, j'ai pas tous les modèles. Hein. Oui. Donc, quelque chose de droit, pas trop de volume, pas faut qu'il y ait plutôt près du corps. Celle qui est en vitrine aussi, peut-être. ამას კიდე თავზე რაც აქ ეგ აკცენტი და ძალიან მაგარია. აუ ძალიან ისეთია. კოდი ჩამომწება დეკასი. შენ რას ფიქრობ, რომ მე მოგედონა? ნუ ეს ძალიან სადა და ლამაზი. სუპერია ჩეცუნი. ნუ მე მაგაც ნახავს ახლა და მაგაც გირჩევს არა? ერთად არ გადავიღოთ. გადავიღოთ. მიგვარი კი. მე კიდევ მოვა. ჩვენი შვილებისთვის ისევე როგორც ჩემი მშობლები და მისი მშობლები ფიქრობდნენ ჩვენზე, ისევე მინდა მეც ვიფიქრო ჩემ მომავალ შვილებზე და მინდა რომ სანამ ისინი გაჩნდებიან, შევუქმნა ყველა ის კომფორტი და ყველა ის მომავალი, ანუ უზრუნველყო მათი მომავალი და ალბათ ვფიქრობ რომ არ ვიცი სამწუხაროდ საბედნიეროდ, მაგრამ საფრანგეთში ჯერჯერობით ამ ეტაპზე ესე ვფიქრობ რომ ვიცხოვრობ საფრანგეთში. საერთოდ ჯერ პრინციპში კარგი იყო რა. წაღავია როცა წაიმინდია. სურათები ნახოთ. ჩვიდმეტ წელს არ ვიყავი უკვე შემე კვალიფიკაციას ყოველწლიურად ვიგებდი პირველ დივიზიონში საჭირავდა. ანუ საფრანგეთზე რომ გამოსულიყავი ელიტებში. ჩვიდმეტ წლიდან, მაგრამ ახლა მე მოქალაქე არ ვიყავი. სულ დაბალი იმაზე ვჭიდაობდი. მეორე დივიზიონი ქვია, ანუ უფრო დაბალი საფეხურია. ეგ მაქვს სამჯერ მოგებული და ერთხელ მესამე ადგილი ავიღე. და უკვე წინ 2 წელი რაც მოქალაქეობა ავიღე და შემიძლია ვიჭიდაო. პირველი წელი რო ვიჭიდავ საფრანგეთზე, ძალიან ცუდად ჩაიარა. და წინა წელს რო ვიჭიდავე, კარგად დავიწყე ყველაფერი, მაგრამ სამწუხაროდ მესამე ტურში 2 ნეკი მოვიდეხე და მაგხრი გავჩერდი, მაგრამ ამ წელს 1 თვის წინ საგზური მოიპოვე კიდე რომ პირველ დივიზიონში ვიჭიდაო. აქ რო ვარდიში დავიწყე, რა თქმა უნდა, გადასახადი არის, მაგრამ მე არ მახდევინებდნენ ფულს, რო შეხედეს, რომ მოდომებული ვიყავი და ფინანსურადაც არ შემეძლო გადახდა, ძალიან დამეხმარნენ. აქ არ ეკითხებიან, ღარიბი ხარ, დიდარი ხარ, რა პრობლემები გაქვს სახში, რატო ჩამოხვედი აქ. Ouverture, tournée. ეს სამუშაო მე ახლა დღესდღეობით ბავშვებს ავარჯიშებ.
ეს პროცესი მიყვართ ბავშვებს რო ვასწავლი როგორი განვითარება აქვს განვითარების პერიოდი მიყვარს Forcément, il y a des choses que j'apprécie, avec lesquelles je suis d'accord, et d'autres un peu moins. Après, moi, je me vois vraiment un peu à cheval entre les deux pays. C'est-à-dire que je pense que mon caractère, c'est un peu le mélange de la française et de la géorgienne. Donc, je suis totalement ni l'une ni l'autre, et je suis un peu des deux. Donc, la Géorgie, je me retrouve dedans. Il y a des choses qui me paraissent tout à fait naturelles et évidentes de la Géorgie, et d'autres pas du tout, et y compris en France. Donc concrètement, je pense que je pourrais m'intégrer dans les deux pays, il n'y aurait pas de souci, mais c'est plus une question, on va dire, purement pratique de ce que je pourrais exercer comme profession. Enfin, voilà, tout bêtement, imaginons plus tard, je suis médecin, je retourne là-bas, c'est les techniques, le vocabulaire, voilà, il faudrait tout recommencer à zéro, et ça, je vois mal le refaire une nouvelle fois. Les cicatrices de la guerre, elles ont été colmatées. Les Géorgiens ont essayé vraiment de tourner cette page. De nombreux buildings, de nombreux bâtiments ont été réparés. La place de la mairie de Gori a été restaurée, les vitres également. Mais lorsqu'on effectue le trajet entre la capitale, Tbilissi, et Gori, ce que l'on voit tout de suite, ce sont ces petites maisons. Ces maisons qui ont accueilli donc, des réfugiés. Ils étaient à peu près 37 000 lors du conflit à quitter les zones de guerre. Et donc, ces petites villes sont nées. Et c'est vraiment quelque chose qui nous frappe tout de suite lorsqu'on arrive en Géorgie, c'est vraiment quelque chose de nouveau. Une cinquantaine de mètres carrés, cuisine équipée, salle de bain, 2 chambres, auxquelles se rajoutent l'eau, le gaz, l'électricité, la nourriture et même un écran plat. Le tout fourni par le gouvernement. Dans ces conditions, Lamara et son ami Tamar hésitent un peu à se plaindre. C'est pas terrible. Bon, on n'est pas mécontent, ça fait l'affaire. Pour moi, la vie politique géorgienne, c'est quelqu'un de nouveau arrive, on est tout content, on se lance à corps perdu dedans, c'est génial, il va tout révolutionner du jour au lendemain, ça va être super bien. Comme d'habitude, grosse déception derrière. Et après, on se plaint que ça marche pas, etc. Changement de gouvernement, un nouveau qui arrive et qui promet ciel et terre, et on recommence. Et bon, du haut de mes 22 ans, j'ai quand même vu ça 2 ou 3 fois, et j'ai l'impression que la Géorgie n'a toujours pas compris que c'est pas comme ça que ça marche. აქედან ახლა ყველას ნაცნობები ყავს, ყველას ნათესავები ყავს საქართველოში და ვიცი საქართველოში რა ხდება. იმათ არ აქვს სამუშაო, ვინც ადგილზეა, აქედან ჩასული რო ჩავა. რა გარანტიები აქვს, რომ ის ხვალ თავის ოჯახს შეინახავს. ეგე ჯერ მე ვფიქრობ, ჯერ სახელმწიფომ იქ ყოფი ხალხი უნდა დაასაქმოს და მერე ემიგრანტებიც უნდა იფიქროს. 3 ans ont passé. Et sur cette place de la liberté, je suis heureux de pouvoir m'adresser à une nation indépendante et à un peuple libre. Et je veux, Monsieur le Président, ici, réaffirmer solennellement l'attachement de la France, l'attachement de l'Europe à la souveraineté de la Géorgie, à l'indépendance de la Géorgie et à l'intégrité territoriale de la Géorgie. ჩემი აზრით ის რის გამოც წამოვედით საქართველოდან და ის რა იმედებიც გქონდა ის აქვიხდა.
ზუსტად ისე მიდის, როგორც გვინდოდა და როგორც დაგეგმილი გქონდა. ცეკვას რა თქმა უნდა, რომ ხშირად ვახსენე, რომ ჩემი ყველაფერი იყო ცეკვა. არც იმას შევეშვი, ვასწავლე პატარა ქართველ ბავშვებს ცეკვას, რაც შემიძლია ისე. Je suis très très touchée par l'amitié qu'on sent entre les deux présidents. Tout d'abord, l'entente entre la France et la Géorgie me ravit au plus haut point. Je trouve fantastique que l'on arrive à avoir ce genre de relation entre la France et la Géorgie. თუ გამოჩნდა ტალანტი საფრანგეთში, არ იკარგება, ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ, კონტრაქტებსაც უფორმებენ, ტურნირებზეც გამოყავს არამედ საფრანგეთში, არამედ ევროპაში. ამ ხრივ უფრო დაფასებულია სპორტსმენი. D'après ce que je vois et du nombre de personnes qui arrivent, et par exemple pour la ville de Reims, on est toujours de plus en plus nombreux. Donc je vois bien qu'il y a des gens qui, normalement, seraient censés être là-bas et qui sont ici, donc comme nous. Donc forcément, il y a un manque de génération. C'est vrai que c'est aussi un peu au pays et surtout au gouvernement de mettre les choses en place pour inciter et intéresser les jeunes à repartir là-bas. Enfin, du moins leur garantir une certaine stabilité s'ils prenaient le risque de repartir à zéro là-bas. Moi, personnellement, je pense pas le faire et c'est pas dans mes projets. Aussi parce que, certes, ma vie est ici, mais je trouve que j'ai aussi... je suis assez redevable à la France. ძალიან ცუდია, როცა ესე ქვეყანას მოშორებულები არიან ახალგაზრდები, აქ აღწევენ ბევრს და ამ ქვეყანაში მიღწეულს ამ ქვეყნისთვის იყენებენ. ეს იმაზე მიუთითებს, რომ ესე იგი საქართველოშიც შეეძლოთ მიღწევა, მაგრამ ამისი საშუალება არ ქონდათ. ალბათ უნდა დაფიქრდეს სახელმწიფო. On nous a reçus en France, on nous a tout donné, j'ai reçu l'éducation. Voilà, tout a été fait pour que ma vie réussisse ici. Donc repartir là-bas en abandonnant tout ici, non. Parce que concrètement, la France, là-dedans, de base, elle n'avait rien à y gagner. Je pense que le gouvernement a fait quand même sa part des choses. Maintenant, c'est à moi de retourner, on va dire, de renvoyer l'ascenseur. Donc c'est pour ça que je ne me vois pas repartir là-bas et abandonner ma vie ici. Du moins, voilà, ma vie professionnelle, ça sera ici. არც არავინ არ გავაკავებს საფრანგეთში, შემიძლია მე დღეს ვიავდგე და საქართველოში წავიდე, ეს უბრალოდ მე ვიცი, რომ ჩემი მომავლისთვის აქ ყოფნა უფრო სასარგებლოა. Après, voir ma vie plus tard avec un Géorgien, là-dessus, moi, j'ai aucun a priori. Que ce soit géorgien, français, italien, voilà. Là-dessus, moi, je me pose pas trop de questions. Alors, un Géorgien de Géorgie, ça marcherait pas. Ce serait plutôt quelqu'un qui, comme moi, a fait sa vie ici. ბევრი ოჯახი, რომელიც მიდის საზღვარგარეთ სამუშაოდ, უფრო მეტი პროცენტულად უფრო მეტი ისეთი ოჯახები არიან, რომლებიც მხოლოდ ოჯახიდან ერთი ადამიანი მიდის, ან დედა, ან მამა, უფრო ქალი, დედა მიდის, რადგან დედა ყველაფერს აკეთებს თავის შვილისთვის, რომ რაღაც არ მოაკლდეს, იკლებს იმას, რომ თავისი შვილი თავის გვერდით გაიზარდოს და მიდის სადღაც უცხო ქვეყანაში და ღმერთმა იცის რა ცუდ სამუშაოს, ანუ ცუდ გულისხმობ, როგორი დატვირთულია და როგორ უწევს შრომა, რომ თავის შვილს ლუკმაპური აჭამოს და მაგრამ ვფიქრობ, რომ ძალიან შეიძლება ფინანსურად ის ოჯახი გამოკეთდეს, მაგრამ იმ შვილს რომ დედა აკლია გვერდით, იმას ვერც ფული შეუცვლის და ვერც ვერაფერი ვერ შეუცვლის, მაგრამ რეალობაა ეს. Хорошо.
წასვლაზე იქ არავინ არ ფიქრობს. და მარტო დასვენება თუ წავლენ და მეტი არაფერი. დარჩენაზე იქ ყველა სასტიკო არ საცხადებს. იმიტომ რომ იციან რომ იქ რაც მოველით, იქ არაფერი რო არ არის და რაც აქ აქვთ, იქ ყველაფერი მოაკლდებათ. ელემენტარული ბავშვს რო პური არ ექნება და საჭმელი არ ექნება, მშობლისთვის ძალიან დიდი ტრაგედიაა. ჩემთვისაც ძალიან ამაზე რო ფიქრდები, მეც მეშინია, რომ მე პირადად რო წავიდე, მე რა მოხდება. ძალიან ბევრი ოჯახები იქნება, 15-16 ბავშვი იქნება დაბადებული, მეტი თუ არა, რეიმში ვამბობ, საფრანგეთში უამრავი ბავშვია და წასვლაზე არავინ არ ფიქრობს. და სამწუხაროდ, რომ ჩვენი ბავშვები აქ იზრდებიან, ბევრმა ქართულიც კი არ იცის. ან დედა უნდა წავიდეს, ან მამა უნდა წავიდეს, მაგრამ საზღვარგარეთ უფრო ისე ხდება, რომ ქალები მიდიან, რადგან უფრო ქალებს შეუძლიათ სამსახურის შოვნა, ალბათ ეს არის ერთ-ერთი პირობა. En y réfléchissant un peu, oui, il y a une génération perdue en Géorgie. Enfin, plutôt pas en Géorgie, mais de la Géorgie. Est-ce que j'en fais partie? Oui. Est-ce que je le ressens comme ça, moi? Non. C'est-à-dire que peut-être qu'en Géorgie, les gens ressentent vraiment une manque de génération qui se serait un peu dispersée par-ci par-là dans le monde et notamment en Europe. Après, moi, j'ai pas l'impression d'être une pièce de la Géorgie qu'on aurait perdue en France. Donc c'est clair que si les jeunes comme moi repartaient là-bas, il y aurait un certain élan nouveau et une force d'une nouvelle génération qui arriverait là-bas et qui relancerait un peu les anciens. Mais dans un sens, ceux qui sont là-bas le font déjà un petit peu. მე ჯერ საფრანგეთში ისეთი არაფერი არ გამიკეთებია, ისეთი არაფრისთვის არ მიმიღწევია, რომ თქვა, რომ მე უკვე აქ всё დავფუძნდი და აქ ვაღწევ რაღაცას. ჯერ ზუსტად იმისთვის ვიბრძვი, რომ არა მარტო იმიგრანტი მერქვას, მივიღო რა თქმა უნდა მოქალაქეობაც მინდა და ვთვლი, რომ საქართველოში სიმართლე გითხრათ, ეხლა რომ დავბრუნდე, საერთოდ არ ვიცი ასიარო რა შემიძლია რომ გავაკეთო, რა უნდა გავაკეთო. ვერც ვერაფერს ვერ შემომთავაზებ, ან რა უნდა შემომთავაზო, მე თვითონ უნდა ვისრულა ჩემი მომავლისთვის, მაგრამ ვიცი რომ ცდადაც არ ღირს ეს. Retourner là-bas pour vivre, je pense pas. Ça fait déjà vraiment longtemps qu'on est en France. On va dire que ça fait la moitié de ma vie ici, la moitié de ma vie là-bas. Mais je pense que j'ai passé quand même les années les plus importantes dans la construction d'une personne adulte ici. Donc je me verrais un peu mal retourner là-bas. Voilà, ma vie est ici et retourner là-bas, moi je me vois pas. Pour faire quoi? Je sais pas.